საქართველოში მასთერისა და მასთოფერის პრინციპების დანერგვასთან დაკავშირებით კამპანია ეშენ გეხებას წარმომადგენელთა ინიციატივას 12 კვალიფიციური პოლიტიკური პარტიიდან 11 მხარს უჭერს. პარტიებმა ერთობლივი განცხადება შეიმუშავეს, რომელშიც საკუთარი მხარდაჭერა ხელმოწერით დააფიქსირეს. სამოქალაქო კამპანია ეშენ გეხებას წევრები ამბობენ, რომ კონტროლის პალატის, სასამართლოსა და პროკურატურის ქმედებები პოლიტიკური პარტიების წინააღმდეგ სუბიექტურია. პარტიის წარმომადგენელთა და მხარდამჭერთა მიმართ წაყენებული ბრალდებები და გამოყენებული სანქციები დაუსაბუთებელ ფაქტებს ეყრდნობა. აღნიშნული უწყებების მიერ პარტიის წარმომადგენელთა და მხარდამჭერთა წინააღმდეგ გაკეთებული ბრალდებები ხშირ შემთხვევაში იყო არასაკამარისად დასაბუთებული, ხოლო სანქციათა შეფარდების პროცესი იმდენად დაჩქარებულ ტემპებში მიმდინარეობდა, რომ რეალურად ხელი ეშლებოდა დაცვის უფლების ეფექტურ განხორციელებას. ქვეყანაში მასთქერის და მასთოფერის დანერგვასთან დაკავშირებით ხელს მხარს უჭერს 12 კვალიფიციური სუბიექტი და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა არის დარჩენილი, ვინც არ იზიარებს ჩვენს მოსაზრებას.